დღეს აფხაზეთის სეპარატისტულ არჩევნებზე საკუთარ კანდიდატურას სერგეი ბაღაპში წარადგენს. მას მხარი პოლიტიკურმა პარტიამ იძინაა აფხაზიამ დაუჭირა. სოხუმში პარტიის ყრილობა იგეგმება, სადაც ბაღაპში კანდიდატურას ოფიციალურად დაასახელებს. დე-ფაქტო ცესკოში აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტობის კანდიდატებად უკვე წარადგინეს ვიტალი ბრანგბას, რაულ ხაჯიმბასა და აფხაზეთის ეკონომიკური განვითარების პარტიის ლიდერის ბესლან ბუთბას კანდიდატურები. ბუთბა სერგეი ბაღაპშის ერთ-ერთ მთავარ კონკურენტად სახელდება.